Დაკლავს საქართველო მტკვრის დონის 30 სანტიმეტრით. მომატების გამო ასპინძის გამგეობამ საპატრულო და სამაშველო სამსახურების მობილიზაცია გამოაცხადა. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილემ თავად დაათვალიერა ამ მტკვრის დონე, შეხვდა ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებს. უგულეს მტკიცებით პანიკის საფუძველი არ არსებობს, რადგან მდინარის დონე დაშვებულ ნიშანსაც არ აღწევს. რაც შეეხება ასპინძის გამგებელს, ლევან ცაბაძე ირწმუნება, რომ მობილიზაცია სამი დღის წინ გარემოს სამინისტროსგან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე გამოაცხადეს. თავის დაზღვევის მიზნით თურქულ მხარესთან საუბრის შემდეგ გადაწყდა, რომ თურქეთის ტერიტორიაზე მდებარე ჰესიდან წყალს ორი დღის მანძილზე არ გამოუშვებენ. დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როცა საშუალო მრავალწლიურ ზღვარსაც კი ვერ დაეწია ამ წუთას მტკვრის დონე. ეს ნიშნავს, რომ განგაში საფუძველი არ არის, რეზერვი ძალიან დიდია კიდევ. და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ თურქეთთან ურთიერთობის, თურქულ მხარესთან ურთიერთობის ფონზე ჩვენ არ გვექნება ანომალიური წყლის ხარჯი, რაც საშუალებას მოგცემს თავიდან ამიცილოთ ნებისმიერი რისკი. მივიღეთ ინფორმაცია, რომ შეიძლება იყოს ანომალიური წყლის მოვარდნა და რამაც გამოიწვია, რომ ჩვენ ყველა მობილიზება გავაკეთეთ, რომ რაიმე პრობლემა არ შექმნოდა მოსახლეობას, დგანან მაშველები. ადგილობრივი გახლავართ და ვიცი ამ წყლის მდგომარეობა. აუჩ, დღეს შუა დღის მერე აქ მიყופები, იმის მერე რაც ვაკვირდები, წყალი არადიდებულა. ჩემი აზრით საგანგაშო არ არის.